Titkos, ubralot, mevter deteril, kamyadvil da uetrat shroma, darogot shukse, moprenam teris, sitkwa sulis sitkwa, da zomas zoma, martsulebis debnas. წარმოგიდგენთ შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტს რადიო კინო თბილისის საგანძურის ძიებაში ნინო ჩხიკვიშვილი ცისფერყანწელთა ლიტერატურული ბოჰემა სიმბოლიზმი ჩვენში უცხოეთიდან მოდის ამაში არაფერი საფრთხე არ არის. ჩვენ ვიცით, რომ ისტორიულ დროში საქართველო იმყოფებოდა ბევრ სხვადასხვა კულტურის გავლენის ქვეშ. ბევრი გადმოუღია იმას ბერძნულ, არაბულ, სპარსულ კულტურის. ბევრი იმათვისაც გაუტანებია. ამას არაფერი დაუშლია რუსთაველისათვის შეექმნა ვეფხის ტყაოსანი, რომელშიაც უაღრესად არის გამოჩენილი ქართული სული. უკანასკნელ დროს ჩვენში დამკვიდრდა ერთგვარი ცვლა ლიტერატურულ სკოლათა, იმ გეგმით როგორც ევროპაში. აქ იდეები სამუდამო ცვლაშია. როცა ხალხი იღებს სხვისაგან რამეს, იმას თავის ბრძმეთში ატარებს. ნაციონალური ეპერცეფციის ძალით ერი ითვისებს იმას, რაც მის ეროვნულ თვისებურობას ეგუება, რასაც იმასთან ახლობელი კავშირი აქვს. სიმბოლიზმს ამ შემთხვევაში ბევრი შეუძლია მოუტანოს ქართველ ერს. პირველ ყოვლისა ჩვენში დავიწყებულია სიტყვა. არ არსებობს ერთი შრომა ქართული ლექსის ბუნებას არ იკვლევდეს. გეუბნებათ თქვენ რამეს ბესიკის ან აკაკის ანბანთქება. სიმბოლიზმის როგორც ფორმის გაღმერთების გეგმა, როგორც პრიმატი, როგორის, რაზე, გაუგებრობაა. ამგვარი დასმა საკითხის მიუღებელია, რადგან იგი გულისხმობს განცალკევებას იქ, სადაც კონკრეტულად არსებობს მხოლოდ ერთიანობა. მაგრამ ფორმას უნდა მიექცეს დიდი ყურადღება. ვიტყვიტიდეს ჩვენში, სადაც სიტყვა კარგავს თავის თვითმთმობ ღირებულებას, განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა უნდა მიექცეს და სრული გატაცებაც მითი საჭირო არის. ქართული სიტყვის გაღატაკებას მიაპყრეს ყურადღება გრიგოლ რობაქიძემ და არჩილ ჯორჯაძემ. გერონტი კიქოძემ ნათლად დაგვანახა, თუ სადამდე მიიყვანა ვაჟამ სიტყვა. მე ვათავებ წერილს. გრიგოლ რობაქიძის ბარათში, რომელიც ოქროს ვერც მისწერა, ის ამბობს: საქართველოს რენესანსი დაიწყო. წარმოთქვი ერთხელ და ამ სიტყვების სიმართლეს დღითი დღე ვგრძნობ. მაგრამ რენესანსი, იგი ჯერ კიდევ ქაოსისა და ფორმის ბრძოლაში აშკარავდება და კიდევ დიდი დროა საჭირო, რომ ფორმამ ძლიოს სავსებით ქაოსს. ეს ფიქრები მებადება, როცა შევსცქერი უახლესი ხელოვნების ზრდას. ჩვენ გვინდა დავიჯეროთ, რომ რენესანსი დაიწყო, მხოლოდ ძალიან დიდხანს გასტანს ფორმისა და ქაოსის ბრძოლა. მომავალ დიდ ქართველ მხატვარში უნდა შეხვდეს რუსთაველი და მალარმე. რუსთაველი მე მესმის როგორც ქართული სიტყვის შემკრები ერთეული და მალარმე ამავე აზრით ევროპის პრეზენტიზმისა და ფუტურიზმის. ეს გზა აუცილებელია. როგორც უნდა გათავდეს ომი, აშკარაა. წინა აზიაში ევროპა შემოაღებს კარებს და ამ დროს ჩვენ უნდა დავხვდეთ შეჭურვილი ეროვნული შემეცნებით. ეროვნული კულტურის ყველა ფოლაკ შეკრული, რომ იყოს მთავარი მორგვი, რომელზედაც მოეხვევა ახალი იდეები. ჩვენ ვიზამთ ამას, ჩვენ ვიზამთ ამას. მაშინ იქნება ნამდვილი რენესანსი და ამ ეროვნულ აღორძინების სადღეგრძელოს სრულიად სერიოზულად ვსვამ ცისფერი ყანწებით.
მაგრამ საბჭოური ყოფა ამ სადღეგრძელოს სისხლად აქცევს. მაგრამ ეს არ იცის ჯერ ტიციანმა, არც სხვა დანარჩენმა ცისფერ ანწელებმა არ იციან, რას უმზადებს მათ საბჭოთა რეალობა. 1921 წლის 25 თებერვალი და ლამის ნახევარი საუკუნის მერე დაწერს ამ დღეს კოლაუ ნადირაძე. კოლაუ ნადირაძე, 25 თებერვალი. თოდა და თბილის ებურა თალხი, თუნდა სიონი და თუნდა ხალხი. ძილღვი ძლათ იყო ქალაქი ჩვენი, საშინელებას კლავს ჭედ და გრდემლი, ისევ გოლგოთა სისხლი და ცრემლი. შობილო დედა, ისევ გაყიდეს, ისევ წამების ჯვარი აკიდეს, არ შეგიბრალეს, კვლავ არ დაგინდეს. თოვდა და თბილის ებურა თალხი, ტუნდა სიონი და ტუნდა ხალხი. დაცხრა კოჯორი და ტაბახმელა, მხოლოდღა თოვლი ცვიოდა ნელა, ეფინებოდა გმირების გვამებს, განგმირულ მკერდებს, დალეწილ მკლავებს და უძრავ იყო თებერვლის ღამე. თოვდა და თბილის ებურა თალხი, დუმდა სიონი და დუმდა ხალხი. იმ გზით საწინათ ელავდნენ ხმლები, სად სამას გმირთა დაიფშუნა ძვლები, სად ქართლის დედის ცრემლით ნანამი. ძიმედ დაეშვა ჩვენი ალამი, სად გმირთა სისხლით ნაპოხიერი თოვლს დაეფარა კრწანისის ველი. წითელი დროშით მოღერილ ყელით, თეთრ ცხენზე მჯდომი ნაფიჩინელით, შემოდიოდა სიკვდილი ცელით. თოვდა, თოვდა და თბილის ებურა თალხი, დუმდა სიონი და და ხალხი. ათასცხრაასოცდაერთი წლის 25 თებერვალი. ახლა ეს ლექსი რა მომაგონა, რა ვიცი, იქნებ ახლა არც უნდა ვაგრძელებდე ამაზე ლაპარაკს, მაგრამ ერთი რამ ამასთან დაკავშირებით: წერალთა კავშირში ჩატარებული სხდომის ოქმი მინდა გავიხსენო. ლექსი კი არ მოგაგონეთ, ისედაც ლამის თელმა საქართველომ ზეპირად იცის. ახლა კი ამდენი ხნის ლამის ნახევარი საუკუნის შემდეგ კოლაუს მონანიების ჯერიც დადგა. საინტერესოა, თუ რა მოხდა წერალთა კავშირში 1985 წლის 3 სექტემბერს. მოგვიყვობს პარტია, აგუბუნდება მთავარი, ამულშეწირო სიცოცხლე, ყველა ჩვენგანი მზადარი. როგორც კოლაუს ვაჟი ნუგზარი იგონებს, წერალთა კავშირში ყოფილან, როცა კავშირის მაშინდელი თავმჯდომარე შოთა ნიშნიანიძეს უთქვამს კოლაუსთვის, რომ ცოტა ხანში წერალთა საგანგებოს ხდომაა დანიშნული, სადაც თქვენი საქმე განეხილება და უნდა დაესწროთ. მერე შოთა ხოზე ადეიშვილთან მისულა რაღაცა უთქვამს და ჩქარი ნაბიჯი წასულა. ის იყო შოთა, თვალს მიეფარა, ხოზე ჩვენთან მოვიდა და გვითხრა:
სხვათა თანდასწრებით მოიქცა შოთა ასე, თორემ თქვენ ბატონო კოლაო, ნუ დაესწრებით ამ კრებასო. საქართველოს მწერალთა კავშირის გამგეობის სხდომას, რომელიც 1985 წლის 3 სექტემბერს გაიმართა, შოთა ნიშნიანიძე თავმჯდომარეობდა. ესწრებოდნენ ჯანსუღ ჩარკვიანი და თამაშ ჭილაძე. დივანი რეზო კვერენჩხილაძე. დღის წესრიგში სხვა საკითხებთან ერთად პირველ საკითხად, როგორც ოქმი ნომერი 25 ჩანაწერიდან ვიგებთ, ნადირაძის საკითხი იხილებოდა და ნადირაძის ავტოგრაფის დაბეჭდვის შესახებ აზრი გამოთქვეს. შოთა ნიშნიანიძე: გუშინ ჩემთან, როგორც მწერალთა კავშირის გამგეობის თავმჯდომარესთან, მოვიდა პოეტი ნიკოლოზ ნადირაძე და როგორც ახსარება, ისე გამანდო შემდეგი. ნიკოლოზ ნადირაძის განცხადება: ცუდად გახმაურდა ეს ჩემი ლექსი, რომელიც მართალია 1966 წელს დავწერე, მაგრამ დამიჯერეთ ამ ხნის კაცს, არც კი მახსოვდა. გამართლება არა აქვს ამ ფაქტს, მაგრამ მაინც აგიხსნით, რა ვითარებაში დაიწერა ეს ლექსი. იმ დღეს პაოლო იაშვილის თავის მოკვლის დღე იყო. რამდენიმე მწერალთან ერთად დემეტრაძეც იყო იქ. ქაშვეთში წავედით, გრიგოლ ორბელიანის საფლავი ვინახულეთ, მაშინ სულის მოსახსენიებელი დავლიეთ, კარგად შეზარხოშებულნი დავიშალენით. სახლში მიმყვა ეს განწყობილება, გამახსენდა ყრმობის დრო, პაოლოსთან ერთად გატარებული დღეები, ტირილი ამივარდა. ასეთ კრიზისულ წუთებში დავწერე ეს ლექსი. ლექსად კი ართული სინამდვილეში, წუთიერი სულიერი კრიზისი გადმოვანთხიე ქაღალზე. ვაჩუქე დემეტრაძეს და მივიწყებული მქონდა. ვინც ეს ლექსი გამომცემლობაში მიიტანა, ის კაცი არის ყველაზე ბოროტმომქმედი. ავის მზრახველი, როგორც ჩემს მიმართ, ასევე სახელმწიფოს მიმართ. ბრალს ვდებ გამომცემლობას, მე რომ ცოცხალი ვარ, რატომ ჩემთან არ მოვიდნენ? ჩემი არქივი მე მაქვს. ვიღაც ავის გამზრახველმა მიასწავლა მაგათ, რომ მუზეუმში ინახებოდა ეს ავტოგრაფი. თუ ფაქსიმილეს ჭირდებოდათ, რატომ ჩემთან არ მოვიდნენ? მე რომ თავად ცუდი განზრახვა მქონოდა, შემეძლო მოდერნისტო ჭკუა ნაღძობი ხალხისათვის გადამეცა ეს ლექსი, ან ამ 15 წლის წინ მანძილზე რაღაცას ჩავიდენდი საძრახის. შოთა ნიშნიანიძე: ნიკოლოზ ნადირაძე თვითონ ძალიან წუხს, სინდისი ქენჯნის, მაგრამ ეს ისეთი ფაქტია და ამ ამბავს, როგორც მოქალაქე, თავმჯდომარე, თქვენი კოლეგა, ეს იმდენად ამაზრზელი ფაქტია, არავითარი გამართლება არ აქვს. ეს შეძრწუნება, ჭირის ოფლში გავლა, რაც დაკავშირებულია ამ ლექსის წაკითხვასთან, არასოდეს დაავიწყდება იმას, ვისაც ეს ფაქტი გაახსენდება. ჩვენ ნიკოლოზ ნადირაძეს თხოვეთ, მოსულიყო სამდივნოზე, მაგრამ 93 წლის კაცი ფიზიკურად დაუძლურებულია და სკლეროზის მოჭარბებული აქვს. ეტყობა ამიტომ ვერ გამოცხადდა. ჩვენ როგორც მის კოლეგებს სრული მორალური უფლება გვაქვს ასეთი დანაშაულის, შეცდომის გამო ნადირაძე ყოველგვარი სინდისის ქენჯნის გარეშე გავრიცხოთ მწერალთა კავშირიდან. მაგრამ შემოქმედებითი ინტელიგენციისადმი, რესპუბლიკის ხელმძღვანელობის სათუთი და გულისხმიერი დამოკიდებულებით უნდა აიხსნას ის, რომ ამ ზომას არ მივმართავთ. ვითვალისწინებთ რა ღრმად მოხუცის ზემოთ მოყვანილ აღსარების, მონანიების სიტყვებს არ მივმართავთ ამ უკიდურეს ზომას. ჯანსუღ ჩარკვიანი: მე აღშფოთდი, რომ ეს ლექსი წავიკითხე. ისეთი იდეური პოეტისაგან, რომელსაც აქვს ლექსები ლენინი, მავზოლეუმი და სხვა, არ მოველოდი ამგვარ პუბლიკაციას. სკლეროზულ მოვლენებზე იყო ლაპარაკი. 67 წლის ასაკში, როცა ეს ლექსი დაიწერა, ცხადია, კარგად ვერ იქნებოდა ნადირაძე.
ამასთან ერთად ფიქრობ, მთრალ მდგომარეობაში ყოფნამ, სიყრმის მეგობარი პოეტის მწარე ბედის გახსენებით გამოწვეულმა აღგზნებამ დააწერინა. იმასაც დავწე, მუზეუმში უამრავი რამ ინახება, რაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაიცეს. ისიც უნდა ითქვას, თავად საშინლად განიცდის ამ მდგომარეობას და ჩვენ მეტი რაღა უნდა უყოთ ამ საცოდავ მოხუც. თამას ჭილაძე, ჩემი აზრი ემთხვევა შოთასა და ჯანსუღის აზრს. ნიკოლოზ ნადირაძე შემთხვევითი პიროვნება არაა. ისეთი იდეური ლექსების ავტორისაგან, როგორიცაა მისი წითელი მოედანი, ბავზოლეუმი და სხვა, მართლაც საპირველია ასეთი ლექსის დაწერა. ეს არაა შეგნებული ნაბიჯი, რადგან მთელ მის ცხოვრებაში არ ყოფილა მსგავსი შემთხვევა. ვიზიარებ ჩემი მეგობრების პოზიციას. დაადგინეს, მწერალთა კავშირის სამდივნო გამოხატავს რა მთელი ქართული მწერლობის აზრს, უკიდურეს გულისწყრომას გამოთქვამს ზემოთხსენებული ფაქტის მიმართ და სასტიკად კიცხავს ნიკოლოზ მდინარაძეს ჩვენი ასეთი შერცხვენისთვის. ეს ხდომის ოქმი რომ არსებობდა, ვიცოდი, მაგრამ მხოლოდ დიდ ეროვნულ არქივში მივაგენი. დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ ის იხილონ უახლესი ისტორიის ცენტრალური არქივის ლიტერატურისა და ხელოვნების განყოფილების ფონდიდან ნომერი 8, ჩანაწერი ნომერი 1, საქმე ნომერი 32-48, ფურცელი 30-33. ვერაფერს იტყვი, ამ სხდომის ოქმი რომ წავიკითხე, აბსურდის თეატრი მომაგონდა. ისე რასერჩი კი გადაარჩინეს უკანასკნელი ყანწელი. Обращаясь со словами горячей признательности, заверяем, достигнутое мы рассматриваем как первые шаги на пути увеличения вклада республики в общесоюзное достояние. რაც შეეხება ლექსის დაწერის ნამდვილ ისტორიას, პოეტმა მიამბო როდის და როგორ დაიწერა 25 თებერვალი. 1969 წლის 25 თებერვალი გათენდა და მე და ჩემი მეგობრები, შალვა დემეტრაძე, ლელი ხოტივარი, შალვა კაშმაძე, ლადო გველესიანი, ახლა არც ერთი ცოცხალი აღარაა, ქაშვეთში წავედით. სანთლები დაუნთეთ საქართველოს თავისუფლებისათვის მებრძოლ თავდადებულთა სულებს. მოინახულეთ გრიგოლ ორბელიანის საფლავი. კაეშანი შემომაწვა გულზე. შინ რომ დავბრუნდი, დავწერე ეს ლექსი და შალვა დემეტრაძეს გადავეცი. შენ ჩემზე ახალგაზრდა ხარ გაცილებით, იქნებ ჩემ შემდეგ მაინც დადგეს ლექსის დაბეჭდვის დრო მეთქი. არა და შალვა გარდაიცვალა, მე კი ცოცხალი ვარ, არ არის ეს ასწაული. სულ უკვირდა ეს ბატონ კოლაოს. მისი არქივი ლიტერატურის მუზეუმმა წაიღო, მათ შორის ჩემი ლექსიც, და ეტყობა არ ენება განგებას ამ ლექსის დაკარგვა. ასე მოხდა ეს ამბავი. ეტყობა ლექსსაც ადამიანისა არ იყოს, თავისი ბედი აქვს. ბრძანა ბატონმა კოლაომ. ის კი იყო ირონია ბედისა, რომ ლექსი მაინც და მაინც იმ წიგნში დაიბეჭდა, რომელიც დიდი ოქტომბრის რევოლუციის 70 წლის თავს მიეძღვნა.
და ამ ლექსის დაბეჭდვას გადახვნენ გამომცემლობის მთავარი რედაქტორი მამუკა წიკლაური, მოადგილე იზა ორჯონიკიძე, განყოფილების გამგე გრიგოლ ჯულუხიძე, რედაქტორი ლეილა ბეროშვილი, მხატვრული რედაქტორი სპარტაკ ცინცაძე, მხატვარი კარლო ფაჩულია და ლიტერატურის მუზეუმის თანამშრომელი გურამ სვანიძე. ციგნის წინა სიტყვაობაში ვკითხულობთ. ეს გამოცემა ეძღვნება დიდი ოქტომბრის სოციალისტური რევოლუციის 70 წლის თავს და იმედი გვაქვს, კითხველს, თუმცა მთლიანს ვერა, მაგრამ შეუმცდარ წარმოდგენას მაინც შეუქმნის პოეტთა შემოქმედებით გზაზე და საერთოდ ქართული ლექსის იმ საგანძურზე, რაც საბჭოთა ეპოქით არის შთაგონებული. გაგონილა ამისთან ირონია. კოლაუს ვაჟმა გაიხსენა სრულიად შემთხვევით, რომ მოხვდა მამასთან ერთად ოპერის წინ ციგნის მაღაზიაში და მაღაზიის გამგემ მოწიწებით მიართვა საჩუქრად კოლაუს ახალი წიგნი. კოლაუმ არაფერი იცოდა ამის შესახებ. მოიტანეს თუ არა შინ, გადაუშლია ნუგზარს, წაუკითხავს და გაოგნებულა, ელდა დასცემია: გუპავ მამა, დანას გვიყრიყელში, რატომ გაგვიმეტე ასე? მამას გასცინებია და უპასუხია: გუპავთ, რათა შვილო, რათა, შენისთანა შვილი, თქვენისთანა ოჯახი, რატომ უნდა დაღუპოს მამამ? აბა ეს რამ დაგაწერინა? რაო? ისევ ჩაეკითხა პოეტი და შვილმა მისი ოდინდელი ლექსი 25 თებერვალი წაუკითხა თურმე. კოლაუს გასცინებია: იშ, კარგად კი დამიწერია და რა სერჩიო. მერე იყო და ამერიკის ხმამ გადმოსცა ლექსი და ასე გახდა ცნობილი საბჭოური ცენზურის ჩეპე: კოლაუ ნადირაძის 25 თებერვალი 1921 წელი. ფერიგან ვიცადე თავგანწირულად და შეცდომები ყოველგვარი მოვინანი დაბადების დღეგამითელ. საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის, განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახური, საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, სოკო სტუდიო, დიოგენე 2020, რადიო კინო, თბილისის საგანძურის ძიებაში. ტექსტ კითხულობდა კობა ცხაკაია. დასასრულებით.